ეთერში ახალი სამზესოფო ჩარკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. განათლების მინისტრი დიმიტრი შაშკინი ყალბი ატესტატების გაცემის შესახებ ბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ კანონის შესაბამისად რამდენიმე ათეულ პირზე მხოლოდ სპეციალური სერიის ატესტატები დასცა. მისივე განმარტებით სპეცერიის ატესტატებით ისარგებლეს ძირითადად სომხური და აზერბაიჯანული წარმომავლობის საქართველოს მოქალაქეებმა, რომლებმაც ბათუმისა და ერევნის უმაღლეს სასწავლებლებში ჩააბარეს და ასევე 14-მა ახალგაზრდამ, რომლებიც მსოფლიოს წამყვან უნივერსიტეტებში ჩაირიცხნენ. სამწუხაროდ კიდე არის ხალხი, რომელიც სკამის დაკარგვის გამო მზად არის, რომ დააბრალოს ყველაფერი. მე მზათა ვარ, სხვადასხვადანი მზათა ვარ, რომ გავიგო ძალიან ახლო მომავალში, რომ მე თურმე ჯონ კენედი მოვკალი, თურმე მე სატანა ვარ. ის ხალხი, ვინც ეწინააღმდეგებოდა მიმინოშვილის პოლიტიკას, ასევე სატანის მსახურები არიან. იქ დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ საინტერესოს მაგალითად გიამურგულიაზე გავიგებ, ან კახა ბენდუქიძეზე, ან სანდრო კვიტაშვილზე და სხვა რექტორებზე. ესეთია ბუნება ადამიანის, ძალიან სამწუხარო. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი დირექტორი დიმიტრი შაშკინს კრიმინალი უწოდა. მიმინოშვილმა გუშინ ტელეკომპანია მაესტროს ეთერში განაცხადა, რომ დიმიტრი შაშკინს ნებართვით 600-მდე ყალბი ატესტატი გაიცა. მისი თქმით, გასული წლის აგვისტოში ერთიანი ეროვნული გამოცდების დასრულების შემდეგ ლოგისტიკის დეპარტამენტში პრეტენზიით რამდენიმე ახალგაზრდა მივიდა, რომელთაც ეროვნულ გამოცდებში მონაწილეობის პრეტენზია ჰქონდა, თუმცა მათზე ატესტატები გაცემული არ იყო. მიმინოშვილის ინფორმაციით, როდესაც ის ამ საკითხზე დიმიტრი შაშკინს დაელაპარაკა, მინისტრისგან მიიღო პასუხი, რომ პოლიტიკურად ასე იყო საჭირო. რამდენიმე ახალგაზრდა მოდის ჩვენთან. ოღონდ ეს როგორ ხდება, იცით, პირდაპირ ჩემთან კი არ ამოდის. შედის ლოჯისტიკის დეპარტამენტში და პრეტენზიას განაცხადებს, იმასთან დაკავშირებით, რომ რატომ არ მიგვაღებინეთ ეროვნულ გამოცდებში მონაწილეობაო. Ну, რა თქმა უნდა, ანერვიულდნენ და აღელდნენ ჩვენი თანამშრომლები, ბაზაში მოძებნეს და ხედავენ, რომ ეს მოსწავლები არიან ჩაჭრილები გამოსაშვებ გამოცდებზე. და რო განუცხადეს რო კი, მაგრამ იმიტომ ამოგიღეთ ჩვენ ეროვნული გამოცდების ბაზიდან, შენ ჩაჭრილი ხარ მისაღებ გამოცდებზე და შენ ატესტატი არა გაქვს და ამიტომაც ვერ მიიღებდი მონაწილეობას. აღშფოთდნენ, როგორ თუ ატესტატი არა გვაქვს და ჩანთიდან დააძრეს ატესტატები. ჩაჭრილ აბიტურიენტებს, როგორ მე კიდევ გადამოს, შენ ხომ იცი რომ ჩაიჭერი მათემატიკაში იმას? კი ჩაიჭერი, მაგრამ ატესტატი მომცესო. ეს როგორ ხდება? ხო, ну, მაშინ ჩვენც ეს ვიკითხეთ ზუსტად, ეს ადამიანები წაიყვანეს საინფორმაციო ტექნოლოგიების ჯგუფში, მე იურისტებთან აიყვანეს და შემდეგ მთელმა ცენტრმა რო გაიგო ეს ამბავი, მე ამოდიან ჩემთან და ეს რას ნიშნავს მეკითხებიან. Ну, სახტად დავრჩი, წარმოგიდგენიათ რა დამემართებოდა. პირველი ადამიანი ვინც იყო, მივედი რა თქმა უნდა ბატონ დიმიტრი შაშკინთან. და მეკითხები, რას ყველაზე მთავარი იმ საღამოსვე აღმოვაჩინეთ, რომ რაოდენობა ესეთი ბავშვებისა 600-მდეა. გამოცდებზე მიიღეს დარიგებული ჰქონდათ ატესტატები. როცა ბატონ დიმიტრის განუცხადე, რას ნიშნავს ეს ატესტატები, რატო აქვს ამ ჩაჭრილ მოსწავლეებს, ის მზად დამხვდა, მართალი გითხრა და მიპასუხა, რომ ესე იყო საჭირო. რას ნიშნავს ესე იყო საჭირო? Ну, პოლიტიკურად ესე იყო საჭირო. განათლების ეროვნულ ცენტრში უკვე მივიდა ახალი ხელმძღვანელი. ცენტრს დღეიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის ყოფილი რექტორი ხატია დეკანოიძე ხელმძღვანელებს. ის ამბობს, რომ თანამშრომლების გაცნობის შემდეგ ცენტრში სიახლეების დანერგვას დაიწყებს. დეკანოიძე ახალ სამსახურში საკუთარი გუნდით მიდის. როგორ დახვდნენ მას თანამშრომლები, უფრო ზუსტად თანამშრომელთა რა ნაწილი დახვდა დეკანოიძეს ახალ სამსახურში? პირდაპირ ეთერში მალხა შრადუა ისაუბრებს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით გამოცდების ეროვნულ ცენტრის წინ, აქ რამდენიმე წუთის წინ მოვიდა ცენტრის ახალი ხელმძღვანელი ხატია დეკანოიძე, რომელიც ამ წუთებში იმყოფება გამოცდების ეროვნულ ცენტრში. მანამდე მისი წარდგენა მოხდა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში. დიმიტრი შაშკინმა ხატია დეკანოიძის წარდგენამდე კიდევ ერთხელ განმარტა ის მიზეზები, თუ რის გამოც გაათავისუფლა მაია მიმინოშვილი დაკავებული თანამდებობიდან. მან შეადარა განათლების სამინისტრო ერთ დიდ სახლს, სადაც მაია მიმინოშვილი მოიხსენია როგორც ერთ-ერთი ხელოსანი, რომელსაც არ სურდა გაერემონტებინა ეს დიდი სახლი. ჩვენ შეგვიძლია ეს მონაკვეთი მოვისმინოთ მისი განცხადებიდან, რომელიც დიმიტრი შაშკინმა რამდენიმე წუთის წინ გააკეთა განათლების სამინისტროში. სამშენებლო კომპანიას ჰქონდა ერთადერთი შესაძლებლობა, რომ შეეცვალა ხელოსანი. ალეგორიას თქვენ მიხვდით. ოჯახი ეს არის ის, ვინც ახლა აქ არის, ეს არიან რექტორები, ეს არიან სკოლის მასწავლებლები, დირექტორები, ბავშვები და ასე შემდეგ. თქვენი მოთხოვნა იყო 3-4 წელიწადში ჩვენ ჩავატაროთ რეფორმები და
გავაუმჯობესო ჩვენი განათლების სისტემის საგამოცდო სტრუქტურა. მაგრამ ნუ მოხდა ის რაც მოხდა. მერტი მოწმეა, მე ეს არ მინდოდა, ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ ეს არ მოხდა. რაც შეეხება ხატია დეკანოიძის, ის თვეების განმავლობაში ასრულებდა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, პოლიციის, აკადემიის რექტორის თანამდებობას. დიმიტრი შაშკინმა ის დაახასიათა როგორც კომპეტენტური პიროვნება, რომელიც ჩაიბარეს გამოცდების ეროვნულ ცენტრში და როგორც არაზრუს ისე კარგად ჩაატარებს გამოცდებს საქართველოში. ჩვენ შეგიძლია დიმიტრი შაშკინის ეს განცხადებაც მოვისმინოთ. ეს არის ადამიანი, რომელსაც გააჩნია ძალიან დიდი გამოცდილება და ეს არის ადამიანი, რომელიც ჩემი აზრით ახალ ეტაპზე გადაიყვანს განათლების რეფორმას. ეს არის ადამიანი, რომელიც სარგებლობს სრული ნდობით ყველა იმ ადამიანის, რომელიც ახლა ხელმძღვანელობს განათლების სისტემას, დაწყებული სკოლის დირექტორები, დამთავრებული უნივერსიტეტების რექტორებით. ხატია დეკანოიძე დარწმუნებულია, რომ ეროვნული გამოცდები და სხვა სახის გამოცდები საქართველოში ჩატარდება უმაღლეს დონეზე. ის აპირებს, რომ საკუთარი გუნდიც მიიყვანოს პოლიციის აკადემიიდან გამოცდების ეროვნულ ცენტრში და ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ გამოცდების ეროვნული ცენტრი 60-მდე ადამიანმა დატოვა, ის საკუთარი გუნდის წევრები ჩაანაცვლებს მათ. თუმცა ხატია დეკანოიძე ვერ ხედავს განსხვავებას საქართველოს პოლიციის აკადემიის რექტორობასა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელობას შორის. ამ ქვეყანაში სახელმწიფო სტრუქტურებს შორის რამე განსხვავება არის ზოგადად? ყველა ადამიანი ერთ საქმეს ვაკეთებს, რა მნიშვნელობა აქვს პოლიციის აკადემიაში მუშაობს თუ განათლების სამინისტროში? მე ჩემთვის ეს რაღაც არგუმენტი არის აბსოლუტურად საფუძველს მოკლებული და რაღაცა ძველმოდური, ასე რომ ამაზე მე კომენტარს ვერ გავაკეთებ. სპეციფიკურ ცოდნასთან ერთი წუთი თუ შეიძლება, ერთი წამი შეიძლება, რომ კითხოთ ადამიანს. განათლების სამინისტროში ხატია დეკანოიძის წარდგენას ესწრებოდნენ როგორც სკოლის დირექტორები, ასევე სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის რექტორები. ისინი ამბობენ, რომ შესაძლოა ხატია დეკანოიძეს პირველ ეტაპზე გაუჭირდეს სტრუქტურის ჩაბარება და გარკვეულწილად კარგად ჩატარება გამოცდებისა, თუმცა ამბობენ, რომ მისი გუნდი უმეტესწილად გაამართლებს და გამოცდებზე საქართველო მიიღებს იმ შედეგს, რა შედეგიც რა ამოცანაც მას დაუსახა განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ. აჩვენებს ასევე თავისუფალი უნივერსიტეტის დამფუძნებელს, რომელმაც ძირითადად გამოთქვა კრიტიკული შენიშვნები მაია მიმინოშვილის მიმართ. ის ამბობს, რომ მიუღებელია მისთვის, როგორც საქართველოს მოქალაქისთვის, მაია მიმინოშვილის საქციელი, როცა ის მივიდა ქართული ოცნების ლიდერთან ბიძინა ივანიშვილთან. რა თქმა უნდა, ეს არ არის უბრალო ამბავი. კიდევ ერთხელ ამბობ, რომ მე ვიცნობ ბევრი ადამიანს, ვინც იქ მუშაობდა. ესენი არიან ძალიან მაღალი კვალიფიკაციის ადამიანები და რაღაცა დრო ცხადია დაშჭირდება იმას, რომ ანალოგიური კვალიფიკაციის ადამიანებით შეივსოს ეს სამსახური. ადამიანი, რომელიც თავრობიდან მიდის და მეორე დღეს არის ოპოზიციაში, ახლა მე თქვენი არხი რასაც ჩვენ საქმე არ ვიცი, მაგრამ აგერ თქვენ შეგიძლია მე გამოთოთ კამერები და ერთმანეთს ესაუბროთ იმაზე, შეიძლება თქვენ დღისით გაგიშვენ ხელისუფლებიდან და მეორე დილით უკვე იყო ოპოზიციონერი. მას არ უთქვას პოლიტიკური განცხადება, ვისა რომ ივანიშვილი დაინტერესდა მისი გათავისუფლების მიზეზი და მას არ უთქვამს, რომ ქართულ ოცნებას უერთდები. მან უბრალოდ განმარტებს გამოიცხა პოლიტიკაში ხალხსა და გამოიცხა საერთო პოლიტიკაში. თქვენ არ ვიცი დატელევიზორს უყურებთ? ახლა მეორე დილით არჩევნების წინ შერო მიდიხარ და მთავარი ოპოზიციური ფრაქციის ძალის ლიდერთან შეხვედრას აკეთებ, ეს ნიშნავს, რომ შენ უკვე იყავი ამისთვის განწყობილი. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს ალბათ ხატია დეკანოიძეს, რომელიც გახლავთ უკვე საქართველოს გამოცდების ეროვნული ცენტრის ახალი ხელმძღვანელი, გავისაუბრო და რამდენიმე კითხვა დაუსვათ. ალბათ ხატია, ძალიან დიდი ბოდიში, მეცხრე არხი პირდაპირ ეთერში ვართ. როგორ შეხვდეთ თანამშრომლები გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ დაინიშნეთ გამოცდების ეროვნული ცენტრის ახალ ხელმძღვანელად? მე მგონი მათ უნდა კითხოთ ეს როგორ შეხვდეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არავითარი დისკომფორტი მე მათთან შეხ
გამოხვედრის დროს ამქონია ასე, რომ პირიქით არაჩვეულებრივი ადამიანები არიან, თავისი საქმის პროფესიონალები და ფიქრობ, რომ ერთად ძალიან ბევრ ამას მივაღწევთ და გავაკეთებთ. ხატია, ხომ არ დაუხედავს 60 თანამშრომლიდან რამდენიმეს მაინც თავისი გადაწყვეტილებისთვის, რაც ეხებოდა თანამდებობიდან წასვლას? მართლა გითხრათ, მე არ მაინტერესებს მათი უკვე მომავალი გადაწყვეტილებები და გადახედვები. ეს არის თავისუფალი ქვეყანა, ვისაც სურ შეუძლია დარჩეს, ვისაც არ სურ შეუძლია არ დარჩეს. მე რასაკვირველია, მათი მოთხოვნა იქნება დაკმაყოფილებული? ეს უბრალოდ მათი მოვალეობა და საქართველოს კანონმდებლობა. მე მავალდებულებს, რომ შესაბამის კანონის ფარგლებში მოვიქცე, ამიტომ აქ განსაკუთრებული ტრაგიკული არაფერი არ არის. ხატია, გაჩნდა გარკვეული კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად შეძლებს პოლიციის აკადემიის ყოფილი რექტორი გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელობას? გაქვთ თუ არა საკმარისი კომპეტენცია? იცით, ალბათ ეს ჩემს კომპეტენციაში ალბათ იმ ადამიანებს, რომლებიც მე ნდობა გამომიცხადეს, რასაკვირველია, ეჭვი არ შეეპარათ. წინააღმდეგ შემთხვევაში მე უბრალოდ ამ თანამდებობაზე არ ვიქნებოდი. მე ჩემი მხრიდან მზადვარ, რომ სრული პასუხისგებლობა ავიღო. და ბოლო კითხვა, გავრცელდა ინფორმაცია, რომ თქვენ აპირებთ გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომელთა დაკომპლექტებას პოლიციის აკადემიის თანამშრომლებით. რამდენი ადამიანი შედის თქვენს გუნდში? მე იცით რა, ეხა ამაზე საუბარი ნამდვილად ადრეა, იმიტომ რომ პოლიციის აკადემიაში გაცილებით და ძალიან ბევრი საქმე. აი ხა, ამიტომ ეხა იმაზე საუბარი, რომ მე მთელ პოლიციის აკადემიას აქ წამოვიყვან, რასაკვირველია, უხერხულია და უბრალოდ ბავშვურია ეს საუბარი. კი, ალბათ იქნება რამოდენიმე ადამიანი, რომლებიც ნამდვილად პროფესიონალები არა, მაგრამ ამაზე თქვენ შეიტყობთ აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობ და გამოცდების ეროვნული ცენტრის ახალი დირექტორი ხატია დეკანოიძის რამოდენიმე წუთის წინ მოვიდა შენობაში და მან პირველი საგანგებო პრესკონფერენცია ჟურნალისტებთან გამართა. სოფო, მადლობა მალხაზ. ესკო მალხა შტატო გამოცდების ეროვნული ცენტრი და აქვე ერთი ინფორმაცია. პოლიციის აკადემიის რექტორად ხატია დეკანოიძის ნაცვლად დავით აფრასიძე დაინიშნა, რომელიც ამ დროისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივს ხელმძღვანელობს. ქართულ ოცნებაში გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის რა თავისუფლებას ეხმაურებიან? თინა ხიდაშელი მაია მიმინოშვილის რა თავისუფლებას ხელისუფლების შეცდომა თაფასებს და აცხადებს, რომ პროფესიონალის ყოველგვარი სერიოზული მოტივაციის გარეშე სამსახურიდან გაშვება დანაშაულია. ზოგ ციციტული გამოცდების ეროვნული ცენტრიდან მიმინოშვილისა და ათობით თანამშრომლის წასვლას ქვეყანაში ადამიანების პოლიტიკური ნიშნით დევნა თაფასებს და მიიჩნევს, რომ ეს პარტი აუცილებლად იმოქმედებს ცენტრის მუშაობის ეფექტურობაზე. ძალიან მძიმე და სამწუხარო შეცდომებს უშვებს საქართველოს ხელისუფლება და ამითიც არის გამოწვეული ის მოვლენები, რომელიც მოხდა. არ ვერ წარმომიდგენია ვერც ერთი მიზეზი, რაც აიძულებდა რესურს ცენტრის თანამშრომლებს ის ნაბიჯი გადაედგათ, რომელიც გადაედგეს, თუ არა ის უხეში მოქმედებები, ძალადობრივი მეთოდები, რომლითაც გადაწყვიტეს ამ ცენტრის გაილაშქრეს ამ ცენტრის წინააღმდეგ განათლების სამინისტროს მეშვეობა. ის რომ სახელმწიფო ჩინოვნიკის ოჯახის წევრს გააჩნია სხვაგვარი პოლიტიკური შეხედულება ჩვენი ხელისუფლებისთვის არის საფუძველი, რომ გაანთავისუფლოს ეს ჩინოვნიკი სამსახურიდან, ფიქრობ, რომ ეს არის პოლიტიკური უკულტურობის კლასიკური მაგალითი და ამას ძალიან დიდი და სერიოზული გამოხმაურება ექნება საერთაშორისო თანამეგობრობიდან. ბიძინა გიორგობიანის განცხადებით, კონტროლის პალატის ხმედება მისთვის მოულოდნელი არ ყოფილა. მისივე თქმით, ყველა საჭირო დოკუმენტაცია გადმოგზავნა საქართველოში გერმანიის მოხალათის პასპორტთან ერთად და სიმართლის დამტკიცებას ის სასამართლოში შეეცდება. კონტროლის პალატის პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ბიძინა გიორგობიანი ფონდკომარდის ანდარისზე განხორციელებული შემოწირულობის 10 ოდენობით დააჯარიმა ჯარიმის თანხა 900,000 ევრო შეადგენს. მე ველოდი ეს გადაწყვეტილებას, რასაკვირველია, მაგრამ ეს მოულოდნელი არ ყოფილა ჩემთვის. უკვე ყველა დოკუმენტაცია თბილისში გაგზავნილია, ბანკის ამონაწერი, ბანკის ცნობა, რომ ეს არის ფონდი, რომელიც რეგისტრირებულია გერმანიაში. ჩვენი ადვოკატები, ბატონი შარვა შალგულიძე და სოსო ბარათაშვილი, შეეცდებიან, რომ ქართულ სასამართლოში დაადასტურონ კონტროლის პალატის კალდების აბსურდულობა. ჩვენ ვეცდებით, რომ წავიდეთ სამართლებრივი გზით და სამართლებრივი გზით მოვაწესრიგოთ ეს, ასე ვთქვათ, საერთაშორისო სკანდალი. დღიდან ძალაში შევიდა საკონსტიტუციო ცვლილება, რომლის მიხედვით ბიძინა ივანიშვილს არჩევნებში მონაწილეობა შეუძლია. პარლამენტის მიერ გასულ კვირას მიღებულ საკონსტიტუციო ცვლილებას პრეზიდენტმა ხელი მოაწერა. ცვლილების მიხედვით 2014 წლის 1 იანვრამდე საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობის და ხმის მიცემის უფლება ორ პირებს, რომლებიც დაბადებული არიან და ბოლო 5 წლის განმავლობაში მუდმივად ცხოვრობენ საქართველოში და ამ მუხლის ამოქმედების მომენტისთვის არ ევროკავშირის წევრის სახელმწიფოს მოქალაქეობა. ამ წესით არჩეულ პირებს შეეძლება დაიკავონ
პარლამენტის თავმჯდომარის, პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის თანამდებობებიც. რამდენიმე დღის წინ კი კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა პრეზიდენტს ღია წერილით მიმართა და სთხოვა არ მოეწერა ხელი ამ საკონსტიტუციო ცვლილებისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში ივანიშვილი აცხადებდა, რომ არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებდა. Შინაგან საქმეთა სამინისტრო ქართული ოცნების ხობის რაიონული შტაბის ხელმძღვანელის მამუკა ქარდავას თემაში ეჭვმიტანილი პირების შესახებ ინფორმაციის მიწოდებისთვის 10,000 ლარის ოდენობის ჯილდოს აწესებს მამუკა ქარდავას 21 მაისს უცნობი პირები სარკინიგზო გადასასვლელთან გაჩერებულ მანქანაში დაესხნენ თავს. ჩხუბის დროს ავტომობილი მგზავრთა მოსაცდელ შეეჯახა ქარდავაკი უცნობებმა ხელკეტებით ცემეს. დაზარალებული ხობის რაიონულ საავადმყოფოში გადაიყვანეს მომხდარის შესახებ განცხადება. იმავე დღეს გაავრცელა შინაგან საქმეთა სამინისტრომაც სამინისტროს ინფორმაციით ქარდავა ავტოსარგზაო შემთხვევისას დაშავდა დღეს ის სამინისტრო ეჭვმიტანილების შესახებ ინფორმაციაში 10,000 ლარის გადახდა საპირებს. Თბილისის დღეს ამერიკელი სენატორი დემოკრატი რიჩარდ დურბინი ეწევა შეერთებული შტატების საელჩოს ინფორმაციით ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში სენატორი რეგიონული უსაფრთხოების და ამერიკა-საქართველოს ურთიერთობების საკითხებს განიხილავს. რიჩარდ დურბინი საქართველოს პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს ოპოზიციისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს შეხვდება. დურბინი მეორე უმაღლესი რანგის სენატორია და სენატის საგარეო ურთიერთობების კომიტეტის წევრია. ის წარმოადგენს სენატის ევროპულ საქმეთა ქვეკომიტეტსაც, რომლის იურისდიქციაშია ევროპის, მათ შორის კავკასიის საკითხები. საქართველოს პრეზიდენტი ლატვიაში თავის ლატვიელ კოლეგას სააკაშვილი გუშინ შეხვდა. ლიდერებმა ორი ქვეყნის ურთიერთობებისა და საერთო ევროპული ღირებულებების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. მიხეილ სააკაშვილმა აღნიშნა, რომ ლატვია საქართველოს სტრატეგიული პარტნიორია და მისი გამოცდილების დაზიარება ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია. თავის მხრივ ანდრის ბერძინშმა კიდევ ერთხელ გამოხატა მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის პროცესში ქვეყანას სრული თანადგომა გამოუცხადა. ჩიკაგოს სამიტმა დაადასტურა, რომ რუსეთის მიზნები არ შესრულდა. ნატოს წევრობა ჩვენი ქვეყნისთვის ეროვნული განვითარებისა და ეკონომიკური ზრდის გარანტია. ამ მიმართებით ჩვენ ოპტიმისტურად ვართ განწყობილი ისე, როგორც არასდროს. ჩვენ უნდა განვმარტოთ, რა მოხდა რეალურად აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში. ახლა იქ მოსახლეობის რაოდენობა 10,000-ზე ნაკლებია. 2008 წელს საქართველოში რუსეთი იმისთვის შემოიჭრა, რომ მემოვეკალი და მთავრობა დაემხოთ, მაგრამ ამას ვერ მიაღწიეს. მათ მორიგ შემოტევას ოქტომბრის არჩევნებზე ველოდები, მგონია, რომ ეს მცდელობა წარუმატებლად ჩაივლის. რუსეთთან შეძლების და გვარად კონსტრუქციული ურთიერთობის შენარჩუნებას ვცდილობთ, მაგრამ რუსეთთან თანამშრომლობისთვის ჩვენი დამოუკიდებლობის დათმობას არ ვაპირებთ. ვიმედოვნებთ, რომ მომავალ წელს დავასრულებთ სავაჭრო შეთანხმებაზე მუშაობას. რამდენიმე დღეში კი გამოვაცხადებთ სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმას. ეს ნიშნავს იმას, რომ რამდენიმე წელიწადში ქართველები ყველა ევროპულ ქვეყანაში ვიზის გარეშე იმოგზაურებენ. ამიტომ ჩვენ გვინდა თქვენი გამოცდილება გავიზიაროთ ევროინტეგრაციის მხრივ. ჭუბერი მაესტროსზე ავტოსარგზაო შემთხვევის შედეგად დაღუპულთა ცხედრების ძებნა ამ დრომდე გრძელდება. ჭუბერის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულის რომან ცინდელიანის განცხადებით, ამ დრომდე მხოლოდ 3 დაღუპულის ცხედარია ნაპოვნი. ჭუბერი მაესტროსზე ავტოსარგზაო შემთხვევა 2 დღის წინ მოხდა, ავტომანქანა ნივარზიდან დინარეში გადავარდა. იტალიურ ფეხბურთში აღორებული სკანდალი კვლავ აქტუალურია. ამასთან დაკავშირებით იტალიელმა პროკურორმა დი მარტინომ საგანგებო პრესკონფერენცია გამართა, სადაც აღნიშნა, რომ ქართველი ფეხბურთელი კახი კალაძე სამართლებრივ პასუხისგებაში არ არის მიცემული. მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ დღეს დილით გაცემულ დაპატიმრებების 19 ორდენს შორის კალაძის გვარი არ ფიგურირებს. არასამთავრობო ორგანიზაცია დედათა კომიტეტი და პატიმართა და პრობაციონერთა დახმარების ფონდი ფონდ.კომარ სოლიდარობას უცხადებს ორგანიზაცია კონტროლის პალატის მიერ მათი ანგარიშების დაყადაღების ფარცხმობს. დედათა კომიტეტი ხელისუფლებას მოუწოდებს შეწყვიტოს უდანაშაულო ადამიანების ტერორი და საქველმოქმედო ფონდებზე უკანონო სანქციების დაწესება. ისინი საზოგადოებას მეტ გააქტიურებას ურჩევენ. უპირობო მხარდაჭერას უცხადებთ საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდ კომაქს, მის დამფუძნებელს და თავმჯდომარეს ქალბატონ იამეტრელს იმ კეთილშობილურ საქმეში, რასაც იგი ახორციელებს და ეწევა, და ამავე დროს მოუწოდებთ ხელისუფლებას შეწყვიტოს ღია ტერორი არასამთავრობო სექტორის მიმართ.
ჩაპეს მენეჯმენტ სერვისი 28 მაისს თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში გაასაჭირებს. მოსამართლე დიმიტრი რვიტიშვილმა კონტროლის პალატის მიერ მენეჯმენტ სერვისის 5 მილიონამდე ლარი დაჯარიმების შესახებ გადაწყვეტილება უცვლელი დატოვა და ადვოკატების არცერთი შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. ჩაპეს მენეჯმენტ სერვისის ადვოკატების თქმით, ეს ჯარიმა კომპანიას დააკოტრებს და საწარმო ვერ შეძლებს სამეწარმეო საქმიანობის გაგრძელებას. იმ შემთხვევაში, თუ სააპელაციო სასამართლო კონტროლის პალატის გადაწყვეტილებას უცვლელად დატოვებს, საქმეს ევროპული სასამართლო განიხილავს. სამართლოს გასაჭირება არ აჩერებს და გადაწყვეტილებას ეს არ არის სწორი. საქართველოს პარლამენტმა შეიტანა ცვლილებები მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონში და შეიცვალა მათ შორის დაჯარიმების ოდენობა, რომელიც იყო 10 მაგი ოდენობით და ამიტომ დააჯარიმა 5 მილიონამდე ლარით მენეჯმენტ სერვისი. ეს ცვლილებები დღეს გამოქვეყნებულია უკვე და სწორედ ამიტომ ჩქარობდა მოსამართლე, რომ ძალაში შესული ახალი ცვლილებები არ გავრცელებულიყო ამ საქმეს. სილამაზის სალონებისა და საცხობების შემდეგ შემოსავლების სამსახური ფიქსირებულ გადასახადს მცირე ავტოსახელოსნოებსაც თავაზობს. მოსატრებლის ოდენობა ერთი ავტომობილის მომსახურებისთვის განკუთვნილ სამუშაო ფარდზე 100 ლარია. ტერმომსახურების გამოკვეთილი ადგილების არარსებობის შემთხვევაში 100 ლარი დაიბერება საერთო ფართის ყოველი 40 კვადრატული მეტრი. ფიქსირებულ გადასახადზე გადასვლა ნებაყოფლობითია ამ ტიპის მოსატრებლის არჩევის შემთხვევაში მეწარმეს სალარო აპარატების გამოყენებისა და საბუღალტრო დოკუმენტაციის წარმოების ვალდებულება ეხსნება. ახალ სისტემაზე გადასვლის შემდეგ ავტოსახელოსნოების მეპატრონეები გადასახადს კვარტლურად ან ყოველთვიურად გადაიხდიან. შეღავათი ბიზნესის წესი სწორედ მათთვის კეთდება ეს, რომ თქვა მცირე ბიზნესმა, რომელსაც პრობლემა ჰქონდა, თქვა ბუღალტრის დაქირავების, რომელსაც პრობლემა ჰქონდა გარკვეულ დოკუმენტაციის წარმოების, სალარო აპარატის შეძენის, მისი გამოყენების და ყოველ რისკის ქვეშ იდგარო, თქვა ჯარიმა შეიძლება და გამოეწერა ვიღაც სალარო აპარატის გამოყენებლობაზე, ეს ყველაფერი პრაქტიკულად ჩაიხსნება ახლა უკვე ამ მცირე გადამხდელებს და მათ ფიქსირებულ გადასახადს პირველ შეიძლება ჩვიდათ იფიქრონ მხოლოდ თავის ბიზნესის განვითარებას. ეთერში ახალი სამზელის სისტმაზე მავნებლები გაჩნდა ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე მდებარე რამდენიმე ხის მწვანე ფოთლები მწერებმა მთლიანად გაანადგურეს. მავნებელი, რომელსაც სპეციალისტები ტირიფის ჩრჩილს უწოდებენ, ხეებიდან ახლომახლო მდებარე სხვა საგნებზეც გადადის. ადგილობრივები ამბობენ, რომ პეპლის შემოსევა ბოლო პერიოდში საცხოვრებელ სახლებშიც დაიწყო. თუმცა ლისისტმაზე არსებული მწვანე საფარის ერთადერთი პრობლემა მხოლოდ მავნებლები როდია. წიწოვანების მასობრივ ხმობას თბილისში რამდენიმე ტიპის სოკოვან დაავადებაც იწვევს. ორი დღის წინ, როცა დილით გამოვიარე, პატარა ხეები ამის ზემოდან აგერ რაღაც 50 მეტრში, უკვე იმ პატარა ხეებზეცაა გადასული და ჩვენ აქ ორ ადამიანს გვაქვს ხის სახლი და სადაც ჩრჩილი გაჩნდა ძალიან დიდი რაოდენობით და ჩვენ ვეჭობდით, რომ ეს აქედან არის. ეს მავნებელი არის ტირიფის ჩრჩილი, ჩემო ბატონებო. წელიწადში იზრება ერთ თაობას. რამდენიმე სახის ფოთლოვანი მცენარეებით იკვებება. ბოლო 30 წელია მოკლედ არ მამლეობდა ეს ერთეული რაოდენობაც იყო. ალბათ კლიმატურმა პირობებმა გამოიწვია, შეიძლება გლობალურმა დათოფებაც აქ ძალიან ბევრი ფაქტორებია, რამაც გამოიწვია მისი მასობრივი გამრავლება. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე საქართველოში დღეს დაბრუნდება უწმინდესი შვედეთიდან ჩამოვა, სადაც მას მორბის საპროფილაქტიკო გამოკვლევები ჩაუტარდა. მისი უწმინდესობა თანხმობ პირებთან ერთად თბილისის აეროპორტში 6 საათისთვის ჩამოფრინდება. პატრიარქი თბილისიდან საფრანგეთში 14 მაისს დაემგზავრა. 18 მაისს ილია მეორე პარიზის საკონცერტო დარბაზში გამართულ იავნანას საქველმოქმედო კონცერტს დაესწრო, სადაც უწმინდესის საგალობლები შესრულდა. საფრანგეთიდან პატრიარქი შვედეთში დაემგზავრა. ფინანსის სამინისტროსთან შეკრებილი 200-მდე მოქალაქე კოოპერატიულ ბინათმშენებლობებში შეტანილი თანხის დაბრუნება სახელმწიფოს თხოვს. არც ის მონაწილეები დიმიტრი გვინდაძესთან ამ დრომდე უშედეგოდ ცდილობენ შეხვედრას დაზარალებული მინისტრს მთავრობის მიერ 1998 წელს აღებული ვალდებულებების შესრულებას თხოვენ, რომლის მიხედვით სახელმწიფო მთელი ქვეყნის მასშტაბით 4000 კოოპერატორი კომპენსაციებით უნდა დაარტყმაყოფილოს. ფინანსთა უწყებაში აცხადებენ, რომ დაზარალებული მოქალაქეების პრობლემა განხილვის სტადიაშია და მის გადაჭრას დრო სჭირდება. დაზარალებულთა არციას ქრისტიან დემოკრატიული პარტიის ლიდერებიც ეხმაურებიან. ტოტო კუტუნიოს თუ უხდით 15 მილიონს ერთ სიმღერაში, ის ერთი სიმღერა გამოუტოვოთ ეს ხალხი რომ დავაკმაყოფილოთ, არ შეიძლება? შეიძლება.
რამაზე არავინ არ ფიქრობს, რაც ხალხზე არც არავინ. ერთხელ და სამუდამოდ ფინანსთა სამინისტრომ მოახდინოს იმ წესების შემუშავება, რომლის მიხედვითაც უნდა მოხდეს ამ დავალიანების გასტუმრება და ამ ადამიანებმა მიიღონ უთვნილი, ასე ვთქვათ, თანხები ან ბინები, რომელიც მათი ფულით უნდა აშენებულიყო 90-იანი წლების დასაწყისში. საკითხი სწავლა მიდის, ინვენტარიზაცია მიდის, აღრიცხვა მიდის, მუშაობა მიდის, არ არის ეს საკითხი მიგდებული ნამდვილად. ეს საკითხი აი ამაში თავრობა დაინტერესებული რო არ იყოს სხვანაირად შედგებოდა საერთოდ მუშაობა და საერთოდ ყველაფერი. შინაგან საქმეთა სამინისტრო პოლიციის ორგანოებში ჩარიცხვის მსურველთა შესახებ სტატისტიკურ მონაცემებს აქვეყნებს. ამ მონაცემების მიხედვით 2009-2011 წლებში უბნის ინსპექტორთა მომზადების კურსი 1360-ს პატრულ ინსპექტორთა მოსამზადებელი კურსი კი 610 ადამიანმა გაიარა. მათი უმრავლესობა 18-დან 25 წლამდე ასაკისაა. პარალელურად სამინისტროში მიღების პროცედურები მარტივდება. მალე განაცხადის შეტანა და შევსება ნებისმიერ მსურველ სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე განთავსებული სპეციალური აპლიკაციის მეშვეობით შეიძლება. ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნულის მოსახლეობისათვის მიწოდება, ვინაიდან ჩვენს მიერ გაანალიზებული იქნა გასული სამი წლის გამოცდილება და გარკვეული კორექტივები იქნა შეტანილი. კერძოდ გამარტივებული იქნა მიღების პროცედურები. უწოდის ახალი ამბები ჯულიან ასანჟის შვედეთის სასამართლოს წინაშე წარდგება. ვიკილირსის დამფუძნებელმა ერსტრადაციასთან დაკავშირებით ლონდონის სასამართლოში საქმე წააგო. შვედეთის პროკურატურა ასანჟს გაუპატიურებაში ადანაშაულებს სკანდალური ინტერნეტ-გვერდის შემქმნელს შეერთებული შტატებშიც ემუქრება სასჯელი. ასანჟმა შეერთებული შტატებისა და სხვადასხვა სახელმწიფოს ათასობით საიდუმლო დოკუმენტი გააავრცელა. იმ შემთხვევაში, თუ შვედეთი ასანჟ შეერთებულ შტატებს გადასცემს სკანდალურ ჟურნალისტს, სავარაუდოდ სამუდამო პატიმრობას მიუსჯიან. Some of that attack on the ფრანსუა ოლანდი სირიაში სამხედრო ინტერვენციას არ გამორიცხავს საფრანგეთის საბრძოლო მოქმედებებში გაეროს მხარდაჭერის შემთხვევაში ჩაერთვება. სამხედრო ინტერვენციას მხარს უჭერს ავსტრალიაც, თუმცა სირიის რეჟიმის წინააღმდეგ სამხედრო ოპერაციას რუსეთი ეწინააღმდეგება. პარასტევ საფრანგეთის პრეზიდენტი პარიზში ვლადიმერ პუტინს მიიღებს შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა სირიის კრიზისი იქნება. C'est vrai qu'il y a ფილოსოფოსი ბერნარდ ჰენრი სამხედრო ინტერვენციაზე საუბრობდა, რაც საერთაშორისო სამართლის ჩარჩოებში გამორიცხული არ არის, კონკრეტულად კი გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციის მიღების შემთხვევაში. ახლა ჩვენზეა პასუხისმგებლობა, რომ რუსეთი და ჩინეთი დავარწმუნოთ და ვიპოვოთ გამოსავალი, რომელიც მაინც და მაინც სამხედრო ჩაურევლობის აუცილებლობას არ გულისხმობს. ბაშარ ასადის რეჟიმზე ზეწოლა უნდა მოხდეს. სირიაში კრიზისი კრიტიკულ ზღვარს აღწევს. ამის შესახებ გაეროსა და არაბთა ლიგის სპეციალურმა წარმომადგენელმა ყოფილი ანანმა დამასკოში ორდღიანი მოლაპარაკების შემდეგ განაცხადა. ვიზიტის ფარგლებში დიპლომატი სირიის პრეზიდენტ ბაშარ ასადსა და ოპოზიციის წარმომადგენლებს შეხვდა. ყოფილი ანანმა ორივე მხარეს ცეცხლის დაუყოვნებლივ შეწყვეტისა და სამშვიდობო გერმის შესრულების დენ მოუწოდა. მშვიდობის დესპანმა სირიის პრეზიდენტს პოლიტპატიმრების გათავისუფლებაც მოსთხოვა. სიტყვები არაჩვეულებრივია, მაგრამ მოქმედება სჯობს. მნიშვნელოვანია კონკრეტული ქმედებებით სამშვიდობო გეგმის მიმართ ერთგულების დემონსტრირება. საერთაშორისო საზოგადოებაც ამას ითხოვს, მოქმედებას და არა სიტყვებს. ტეხასის პრაიმერი მითრომნის გამარჯვებით დასრულდა. მთლიანობაში რომნიმ დელეგატთა 1454 ხმა მიიღო და 27 აგვისტოს რესპუბლიკელთა ყრილობაზე საპრეზიდენტო კანდიდატი ოფიციალურად გახდება. 6 ნოემბრის არჩევნებზე ერთმანეთს პრეზიდენტი ბარაკ ობამა და მასაჩუსეტსის ყოფილი გუბერნატორი მითრომნი დაუპირისპირდებიან. იულია ტიმოშენკოშვილი მხარს უჭერს უკრაინაში ევრო 2012-ის გეგმის მიხედვით ჩატარებას. ამის შესახებ ევგენია ტიმოშენკომ BBC-სთან ინტერვიუში ისაუბრა. მისი თქმით, მას კარგად ესმის იმ ევროპელი ლიდერების, რომლებიც ჩემპიონატს პოლიტიკურ ბოიკოტს უცხადებენ და არ სურთ იანუკოვიჩისთვის ხელის ჩამორთმევა, თუმცა მიაჩნია, რომ ფეხბურთის მატჩები უნდა ჩატარდეს, რადგანაც დედამისი ბევრს მუშაობდა იმისთვის, რომ უკრაინას პოლონეთთან ერთად ევრო 2012-ისთვის ემასპინძლა ჩემპიონატი 8 ივნისს იწყება. კონფლიქტის ზონებში სექსუალური ძალადობის წინააღმდეგ მსახიობი ანჯელინა ჯოლი და დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი უილიამ ჰეიდი აქტიურ კამპანიას იწყებენ. შეხვედრაზე ჯოლიმ და ჰეიდმა ბოსნიაში, რუანდასა და სირიაში არსებულ ძალადობაზე ისაუბრეს. ოსტრალიის მფლობელი ანჯელინა ჯოლი გაეროს დევნილთა კომისიის ხელმძღვანელია. 2011 წელს მან ბალკანეთის ომის შესახებ სადებიუტო მხატვრული ფილმის სისხლი და თაფლი გადაიღო, რომელიც ძალადობას ეხება.
Shocked when I learned that only Shokshi chavardi, rodesat shevitqve rom kholot 30 adamiani gaasamartles gaupatiurebis 50000-ze meti shemtkhovis gamo. Es Bosniashi 90-ian tslebshi moxta. Shemoshvotebel informatsias vigeb Siriidanats, sadats satasobit adamians atsamoben aupatiureben da klaven. Problem has grown tremendously. Tel istoris ganmolobeshi seksualuri zaladoba omis iaraghi iqo. Tanametrove saomar mokmedebebshi khalebi da gogonebi mozaladebis samizneebi khdebian. Gaupatiurebis shemtkhovebi matulobs. Ruandasa da Bosniis omis shemdeg msopli თანამეგობრობამ კმედითი ნაბიჯები უნდა გადადგას სექსუალური ძალადობის წინააღმდეგ. ცხრათვიანი პაუზის შემდეგ ბიონსეს სცენას დაუბრუნდა იანვარში შვილის რაჩენის შემდეგ მომღერალმა პირველი კონცერტი ატლანტიკ სიტიში გამართა. შოუს სახელწოდებით ბიონსეს სარკმლის დაუბრუნდა 2 საათს გაგრძელდა. საპატიო სტუმრებს შორის შეერთებული შტატების პირველი ლედი მიშელ ობამა და მისი ქალიშვილები იყვნენ. 2012 წლის აპრილში ჟურნალმა People-მა ბიონსე პლანეტის ულამაზეს ქალად გამოაცხადა. Soplio bestsellerის ავტორი საქართველოში თბილისის ამერიკელი ჟურნალისტი და მწერალი თეთრინ შულცი ეწვია. როცა ცდები დღეს წირნის მაღაზია ლიდომუში ამერიკელი ავტორის წირნის პრეზენტაცია გაიმართა. ფსიქოლოგიური ჟანრის წირნი 15 ენაზეა ნათარგმნი და დღეიდან უკვე ქართველი მკითხველებისთვისაც ხელმისაწვდომი იქნება. წირნი ისეთ აქტუალურ თემებს ეხება, როგორიც არ გლობალიზაცია, ეკონომიკა, გარემოს დაცვა, მეცნიერება და ფსიქოლოგია. მწერალს 9 დღის განმავლობაში საქართველოს 7 ქალაქი და 5 უნივერსიტეტი უმასპინძლებს. არასამთავრობო ორგანიზაცია რადარამი თვეში ერთ წიგნს გამოსცემს და უკვე 4 თვეა რაც რადარამის ნათარგმნი წიგნები იყიდება წიგნის მაღაზიებში, იყიდება ბიბლიოთეკებში. დღეს ჩვენ მოვიწვიეთ მესამე წიგნის ავტორი ქეთრინ შულცი. ჩვენ დავგეგმეთ, რომ ის ეწვიოს 7 სხვა სხვა ქალაქს საქართველოში, აქედან 5 შეხვედრა იქნება უნივერსიტეტებში. The book is about being wrong. წიგნი არის შეცდომებზე, ეს არის ფსიქოლოგიური წიგნი, რომელიც მოგვითხრობს თუ რამდენად ჰუმანურია ყველა ცოდვა. როცა ადამიანი აცნობიერებს, რომ ცდება ხშირად ტრაგიკულად აღიქვამს, არადა ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში უამრავ შეცდომას ვუშვებთ, რომელზეც ბევრი რამის სწავლა შეიძლება. ადამიანებმა უნდა შეძლონ დაბრკოლებების უმტკივნეულოდ გადალახვა, მათ უნდა შეძლონ ცხოვრების ხიბლის დანახვა. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალი ამბებით ეთერში 6 საათზე დავით.